და იცი რა მაინტერესებს? მე ცოტა არ არის. ჩვენ გვინდა რომ საჩუქარი გადავცეთ Senin რა. için bir hediyemiz var bak. აუცილებლად. Bir de ეს საჩუქარი სპეციალურად ეს არის შენი საჩუქარი? წამი აიღე, რადგან შეგიძლია წაიღო როცა. თამამ, თამამ. თავად 15 ზღუგო მოეწონე. ეს ყუთი და აი ესე ჩემია ეს. ეს ყუთი ჩემია. Bu kutu da senin. მე წარებაშია, ხო? არა ინტერესებს არაფერი. კაი, თქვენ შეგეკითხებით მაშინ, რო ანუ რატო არის საქართველოში რა მიზნით? საქართველოს რაღაც ჯერჯერობით არის სიურპრიზი, რამდენადაც ვიცი, იმიტომ რომ არ გაუჟღერებიათ, რაღაც მზადდება დიდი დიდი ამბავი. მე ვიცი რომ როგორც რაღაცა ძალიან მთავარ კონკურენტთან არის მთავარ ჩამოსული. კონკურენტთან არის შესახვედრად ჩამოსული, კი, როგორც და რაღაცა მეც ვიცი. ეგ არის მოლოდინი, და შეხვდა უკვე ამ კონკურენტებს და და მანამდე მე ვიცი რომ მანამდე სადღაც გერმანიაში იყო გადაღებებზე, ხო? ყოფილა, გერმანიაში იყო, მე მგონი ჰოლანდიაში და ეხლა აქვს გადაღებებზე, ხო? ანუ ფაქტიურად მაგ სწორად ვთქვით ჩვენ, რომ თურქი დენი დევიტო რა. დენი დევიტო, დიახ. მანიერი, ანუ უფრო პოპულარული დენი. უფრო პოპულარული ვიდრე კოხო რაზე ხარ? კოხო რა biliyor musun? Ben de bilmiyorum işte. ჩვენც გვყავს ინტერნეტ ვარსკვლავები აქ. Bizde de var senin gibi böyle yıldızlar diyor. დამპლური თამაშები? იცი? მაგას ვერ ვთარგმნი. ძვირფასო მარიამ. ძვირფასო მარიამ. Sussun değil mi? გოგოსთან ერთად ვარო და რას გოგოსთან ერთად ვარო და ნუ მე ნუ ვაფშე ცოტა ხანია დაყენებული. Çıkalım istersen sen böyle kal. არის. კიდე რაღაცა ჭორი ხო, ჭორები გავრცელდა, რომ კოქსალს და მერსის ულხანიშვილს რაღაცა ურთიერთობა ქონიათ და ეგ Sen მაინტერესებს. Mersi'yi tanıyor musun? Mersi. Evet. არ ყოფილა. აა თურმე არ ყოფილა ჭორები, დადასტურდა აგერ ტელეეკრანებიდან დადასტურდა, რომ მერსის ულხანიშვილმა კოქსალ ბაბა რაღაცა ინფორმაცია. აი პოპულარობას თუ გრძნობ, აი თქვათ ქუჩაში რო დადის და აი Seni herkes tanıyor mu diyor. მართლა ძალიან. შიშმაგა შიშმაი. აა ეს ახლა გაჩუმდეს. ა მე მივჩმობ. გუგია პირდაპირ არ თარგმნი ხოლმე. ცოტა ხანი. აი აი ეხა აი ეხა მე ძმაო არაფერი ურთიერთობა არ მაქვს ამ გოგოსთან ძმაო, თუ ეგ გაინტერესებს. ცოლი ყავს შვილი. მე ცოლი მყავს, შვილი მყავს, შეგიძლია Evli diyor. Evliyim diyor. Ne?